რუსთაველი სქუჩაზე ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე სანიაღვრე სისტემის მოწესრიგება დაახლოებით ერთ თვეზე მეტია შეჩერებულია. შეჩერებული სამუშაობის გამოზღვის სანაპიროსთან დამაკავშირებელი გზა გადაკეტილია. მერის კეთილმოწყობის სამსახურში ამასთან დაკავშირებით აცხადებენ, რომ სანიაღვრე სისტემის მშენებლობის დროს ის საკანალიზაციო არხი დაზიანდა, რომელიც პროექტში გათვალისწინებული არ იყო. დაპირების მიხედვით ივნისის ბოლოს კანალიზაციისა და გზის პრობლემა მოგვარდება. რუსთაველის ქუჩაზე მცხოვრებლები ხელისუფლებას აღნიშნული პრობლემის დაუყოვნებლივ გადაჭრას თხოვენ. ისინი აცხადებენ, რომ ტემპერატურის მატებასთან ერთად მიმდებარე ტერიტორიაზე აუტანელი სუნი მძაფდება, რაც ტურისტებს დააფრთხობს. დიდი გზა საჭირო იმისთვის, რომ გადმოვიდეს ბულვარზე, გაისენოს და თითქმის 2-300 მეტრი უნდა გაიაროს ადამიანმა, რომ მიაღწიოს ბულვარის გზამდე და ბევრი გადაკვეთებია საჭირო ამ შემთხვევაში და იმედია მალე აღმოიფხვრება ეს სიტუაცია, დალაგდება ტურისტულ სეზონთან გახსნამდე. ზღვის სეზონი მოვიდა, ზღვის სეზონი. ხალხი ზღვაზე ვერ გადადიან, გადატრილია ყველაფერი რა. ხო და პლუს კანალიზაციის სისტემა არის ჩართული იმ კანალში და გამოდის და ეს ყველაფერი ღიათა, კოღო, ბუზი, ყველანაირი ჯანდაბა და ოხრობა მაგ ჩნდება. პროკურატურის წინ მოხდა სანიაღვრე და საკანალიზაციო სისტემების ხაზების გადაკვეთა, რის გამოც აღნიშნულ მორაკვეთზე დროებით შეჩერებული იქნა სანიაღვრე სისტემაზე სამუშოები. როგორც სანიაღვრეზე, ისევე საკანალიზაციო სისტემაზე სამუშოები დამთავრდება ივნისთვის ბოლოსათვის.